მთავრობის მოვალეობა არის მის მეწარმეებს ერთის ხრივ გაუხსნას ბაზრები და თქვენ ახსენეთ ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ამ მიმართულებით მოგეხსენებათ, რომ ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო არეალის ხელშეკრულებას ხელი მოეწერა და ძალაში შევიდა 2014 წლის 1 სექტემბერს და შესაბამისად ამან მოქცა შესაძლებლობა 500 მილიონიან ბაზარზე, ევროპის ყველაზე გადახდისუნარიან ბაზარზე წვდომა ქონოდა. და რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე არ ვჩერდებით. შემდეგი მიმართულება არის ჩინეთი და ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რომელიც ჩვენ გავხსენით 23 თებერვალს და აუცილებლად დავასრულებთ წლის ბოლომდე. ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება 1.3 მილიარდის დამატებითი მომხმარებელზე წვდომის შესაძლებლობა და მთლიანად ჯამურა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები გვექნება გაფორმებული 2.3 მილიარდ ბაზართან. შესაბამისად, ეს რეალურად არის იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ქვეყანაში მოვიზიდოთ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და შევქმნათ სამუშაო ადგილები. მთლიანად ჩვენს ქვეყანაში იმისათვის, რომ განმოვითაროთ ეგრეთ წოდებული გააყიდვადი საქონელი, tradable goods, ამას ჭირდება ბაზრები. ბაზრები, როგორც მოგახსენეთ, ეს არის გახსნილი ბაზარი ევროპის მიმართულებით და რა თქმა უნდა იქნება ჩინეთის მიმართულებით. შემდეგ იქნება უკვე ძალიან ბევრი სამუშაო იმისათვის, რომ ჩვენ მოვიზიდოთ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები იმისათვის, რომ უკვე ინვესტორებმა ისარგებლონ ამ სიკეთით, რომელიც მთავრობამ შექმნა. აკოე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ის საკანონმდებლო ბაზა, რომელიც ქვეყანაში არის და მნიშვნელოვანი არის თვითონ ბიზნეს გარემო, რომელიც ქვეყანაში არის, ბიზნეს გარემოს მიმართულებით და საკანონმდებლო მიმართულებითაც ჩვენ საკმაოდ ბევრი კარგი და დადებითი ნაბიჯი გადავდგით და არაერთი რეფორმა გავატარეთ, რაც აუცილებლად კიდევ უფრო დადებითად აისახება ჩვენს ბიზნეს გარემოზე. აქვე მინდა მოგახსენოთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი პრემიერ-მინისტრის მიერ დაანონსებული 4-პუნქტიან განვითარების გეგმაში ერთ-ერთი იყო სერვისების შეთავაზება, გაერთიანებული სერვისების შეთავაზება ჩვენი ბიზნესისათვის, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი ინვესტორებისათვის, ერთი ფანჯრის პრინციპით, რასაც უახლოეს მომავალში განვახორციელებ და ასევე დაწყებითი ბიზნესის ხელშეწყობა კიდევ ერთხელ, რომლის მონახაზი უკვე გატანილი იყო ეკონომიკურ საბჭოზე. ეს არის ის კოლეგიალური ორგანო, რომელიც ჩვენ ქვეყანაში გვაქვს და უახლოეს მომავალში წარმოადგენთ სრულმასშტაბიან გეგმას იმისათვის, თუ როდის და როგორ დაიწყება უკვე დაწყებითი ბიზნესის ფონდი.